Don, thank you very much. Don, madluba intervjuistvis. My pleasure. Thank you. Როგორ ფიქრობთ, როგორ სრულდება სარკოზის შეთანხმება? Just make a preliminary comment. ვიდრე შეკითხოს, ვუპასუხებ, მინდა გითხრათ, რომ ომი ის მოვლენა იყო, რომელმაც ბევრი რამ შეცვალა. შეცვალა პოსტსაბჭოთა პერიოდში აღმოსავლეთ-დასავლეთის ურთიერთობა. რაც შეეხება სარკოზის შეთანხმებას, არ ვიტყვი ის ასაცილოა თქვენ, მაგრამ ვიტყვი იმას, რომ ის არ მუშაობს. ის არც დასაწყისში მუშაობდა და ვერც იმუშავებდა იმის გამო, რომ ბევრ ევროპელ პარტნიორს არ ესმოდა რა მოხდა. ამასთან მათ ყოფილ მთავრობაზე და საქართველოს ლიდერებზე შეხედულება ბოლომდე ჩამოყალიბებული არ ჰქონდათ. ფიქრობ, მაშინ სარკოზის შეთანხმებას ბევრი ისე უყურებდა, როგორც დროებით ზომას ცეცხლის საჩერებლად. ის არ ქმნიდა მოლოდინს, რომ ამაზე მეც მიაღწევდა ორ ქვეყანას შორის კონფლიქტის გადასაჭრელად. What do you mean ambivalent? რას გულისხმობთ ამ გაურკვევლობაში? The story is out there. არსებობდა და დღესაც არსებობს მოსაზრება, რომ ქართველებმა მოახდინეს რუსეთის რეაგირების პროვოცირება. მე არ ვარ ამ ადამიანებს შორის. ვფიქრობ, თუ ამ მოსაზრებას იზიარებ, აჩენ შესაძლებლობას, რომ რეაგირება არ გააკეთო რუსეთის აგრესიაზე და პროვოკაციაზე. ამასთან, მოსკოვის საგარეო პოლიტიკის ცოდნიდან გამომდინარე, სარკოზის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებიდან რეალისტური მოლოდინი არავის ჰქონდა. მიუნხენში პუტინის გამოსვლა რომ გავიხსენოთ, ვნახავთ, რომ პუტინი მაშინ გახდა აგრესიული. მან ასევე არაერთხელ ისაუბრა სხვადასხვა სცენარისტვის მზადყოფნაზე. თუ მზად იყო, ესე იგი ხელსაყრელ მომენტს ელოდებოდა. არ ქონდა მნიშვნელობა, რას გააკეთებდნენ საქართველოს ლიდერები. პუტინს საქართველოში შეჭრისთვის ნიადაგი მომზადებული ჰქონდა. ასე რომ არ აქვს დიდი მნიშვნელობა იმას, თუ ვინ გაისროლა პირველმა. Does Georgia at this point? საქართველოს სამართლებრივი, ეკონომიკური ან დიპლომატიური მეთოდები აქვს რუსეთის წინააღმდეგ გამოსაყენებლად? რომლებიც ეფექტური იქნება? არა, აქ საქმე სინამდვილეში ნატოს, ამერიკას და რუსეთს შორის ურთიერთობას უკავშირდება. დავშიშობ თქვა, რომ საქართველოს მოვლენებზე გავლენა არ აქვს. თუმცა შესამჩნევია ისიც, რომ კრემლის საქართველოს რეაქციის შერბილებას ცდილობს. ვფიქრობ, მოსკოვში მიაჩნიათ, რომ ახლანდელი მთავრობა უფრო მეტად აიტანს კრემლის ძლიერ ზომებს. საქართველოს საერთაშორისო თანამეგობრობის დახმარების გარეშე რუსეთთან სინამდვილეში მარტოს ბევრი არაფრის გაკეთება შეუძლია. დღეს, როცა დასავლეთში რუსეთთან დაკავშირებით ასეთი გაურკვევლობაა, მოსკოვის სარგებლობს და ნაბიჯ-ნაბიჯ ზეწოლას ზრდიან. თქვენი აზრით, საქართველოს მთავრობა ამას ფიქრობს? No, I'm not criticizing the Georgia. საქართველოს მთავრობას არ ვაკრიტიკებ. უბრალოდ იმას ვამბობ, რომ საქართველო ამას მარტო ვერ გააკეთებს, მიუხედავად იმისა, თუ ვინ უდგას ქვეყანას სათავეში. არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ბევრ ქვეყანაში, როცა რუსეთის სისუსტეს და შესაძლებლობას ხედავს, ყოველთვის ცდილობს მის გამოყენებას. რუსები საზღვრებს წევენ, იმიტომ რომ ეს შეუძლიათ. რუსეთი საკუთარ თავს აღმავალ სახელმწიფოდ ხედავს და საკუთარ პერიფერიებში გავლენის გაძლიერებას ცდილობს. ისინი საქართველოს არ დაიპყრობენ, მაგრამ სამიზნეების ასე კონკრეტულად შერჩევას გააგრძელებენ. თანმათ არავინ აჩერებს და რატომ არ უნდა გააკეთოს ის რაც სურთ. საქართველოზე ზეწოლას ახორციელებენ, ქმნიან შეხედულებას, რომ მთავრობა საკუთარი ქვეყნის საზღვრების კონტროლი არ შეუძლია. საზღვრები კი მოგეხსენებათ სუვერენიტეტის ერთ-ერთი ძირითადი განმსაზღვრელია. ამით რუსები საქართველოს სუვერენიტეტის დისკრედიტაციას აკეთებენ. არ მგონია რუსეთის საბჭოთა კავშირის შექმნას ცდილობდეს, მათ გავლენის განმტკიცება სურთ. That's a really good point about. ეს მნიშვნელოვანი არგუმენტია. საზღვრის კონტროლის გარეშე ყველაფერთან ერთად რთულია მოიზიდო ინვესტორებიც. დიახ, საზღვრის კონტროლი სუვერენიტეტის უმთავრესი მოთხოვნილებაა. თუ ქვეყანა საკუთარ საზღვარს ვერ აკონტროლებს, მაშინ ნამდვილი ქვეყანა არაა. ამ შეხედულების შექმნას ცდილობს კრემლი. აქ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ 2008 წლის შემდეგ შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოებას მეტი ყურადღება ექცევა. ამის გამო რუსეთს აფხაზეთიდან გამოსვლა არ უნდა და თუ არავინ უბიძგა გასვლა, რატომ წავლენ? თქვენ რამდენიმე ფაქტორი უკვე აღნიშნეთ, მაგრამ რომ შეაჯამოთ, რა სარგებლობა მოაქვს ამ მოქმედებებს რუსეთისთვის? ეს მოქმედებები რუსულ ელიტას შეხედულებას უმყარებს, რომ რუსეთი დიადი სახელმწიფოა, ხშირად ეს იმპერიალისტური შეხედულებაა. რუსეთს დიდ და ძლიერ ქვეყნებთან ურთიერთობა უჭირს, მაგრამ ისეთი ქვეყნების დაქვემდებარება უნდა, როგორიცაა საქართველო, უკრაინა, ესტონეთი, რომლებსაც ძლიერი დასავლური იმპულსები აქვთ. ეს კი რუსეთს აშინებს და ამ იმპულსების გაქრობას საწყის ეტაპზევე სურს. Why do you think they moved? როგორ ახსნით ბორდერიზაციის პროცესს? Because they can't. იმით რომ მათ ამის გაკეთება შეუძლიათ. მე მწერალი ვარ და ვიცი, რომ დღეში ერთი აბზაცი რომ დაწერო, ერთ-ორ თვეში უკვე ბევრი გაქვს დაწერილი. საზღვრის ცოტ-ცოტათი გადმოწევით სამხრეთ ოსეთის ტერიტორიასაც ზრდიან და ახალ ფაქტებსაც ადგენენ. არ აქვს მნიშვნელობა იმას, თუ რას ამბობენ ეთნიკურ, ისტორიულ, კარტოგრაფიულ თუ სხვა სახის დაყოფაზე. მთავარი ისაა, რომ ახალი ფაქტების შექმნის შემდეგ ძალიან რთული იქნება მათი ამ ადგილიდან გაყვანა. Thank you so much.